გიორგი პირველი საქართველოს მეფე 1014-1027 წლებში. იგი სრულიად ახალგაზრდა იყო, როცა საქართველოს სამეფო ტახტი დაიკავა. მემატიანე აღნიშნავს: ხოლო ესე გიორგი ეუფლა ყოველსა მამულსა და სამეფოსა თვისსა, ჟამსა ოდენ სიღრმისა და სიჭაბუკისა მისისაო. ბაგრატ მესამის მიერ შექმნილი სახელმწიფოს გაძღოლა არც ისე ადვილი იყო, მით უმეტეს ახალგაზრდა მონარქისთვის. 1001 წელს დავით კურაპალატის გარდაცვალების შემდეგ დიდი პრობლემა გაჩნდა საქართველოს ბიზანტიის ურთიერთობებში. ეს იყო ერეწოდებული დავით კურაპალატის მემკვიდრეობის საკითხი. დავით კურაპალატმა გარდაცვალებამდე ანდერძით დაუტოვა თავისი სამფლობელოები ბიზანტიის კეისარს ბასილი მეორეს. ბასილი კეისარი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ხელისუფალი ბიზანტიის იმპერიისა. მის დროს ბიზანტიის იმპერიამ სერიოზულ წარმატებებს მიაღწია საგარეო პოლიტიკურ არენაზე და ბასილი კეისარმა შემოიმტკიცა დავით კურაპალატის გარდაცვალების შემდეგ ბაგრატ მესამის კუთვნილი იმიერტაო. გიორგი პირველის ტახტზე ასვლისთანავე ქვეყნის საგარეო პოლიტიკური მდგომარეობა გართულდა. ბიზანტიის იმპერატორმა ახალგაზრდა მონარქს გამეფებისთანავე მოსთხოვა იმ მიწების დაბრუნება, რომელიც მამამის, ბაგრატ მესამეს, დავით კურაპალატის მამულებთან სიცოცხლის ბოლომდე ფლობის უფლებით ეკავა. ამჟამად კი ბასილი მეორე ამ ტერიტორიების დათმობას ითხოვდა. მნიშვნელოვანი მომენტია ამ პერიოდისათვის, ეს არის ის პოსტულატი, რომელიც ბიზანტიელებს აქვს და მე შემიძლია თამამთქვა, რომ ეს არის გენიალური მოფიქრებული ბიზანტიელების მიერ ხავერდოვანი, ასე ვთქვათ, ოკუპაცია ამა თუ იმ ქვეყნის. რატომ ხავერდოვანი ოკუპაცია? ბიზანტიელმა იურისტებმა, მოდიეს რაღაც თანამედროვე ტერმინით ასე ვთქვათ, მოიფიქრეს შემდეგნაირი ფორმულა. ამა ესა თუ ის ქვეყანა, რომელიც უშვებდა შეცდომას ბიზანტიის მიმართ, ბიზანტიური არმია მიადგებოდა ამ ქვეყნის საზღვარს. მაგრამ არა, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა საომრად, მაგრამ მათ ჰქონდა უფრო სხვა რაღაც ჩადებული. ისინი იმ მომენტში ამ ტერიტორიას არ აღებდნენ, ამ ქვეყანას არ აღებდნენ. ბიზანტიის იმპერატორი აწარმოებდა მოლაპარაკებას ერთ საკითხზე: მე არ შემოვიდოდი თქვენ სახელმწიფოში, მე არ გარბევთ თქვენ, უბრალოდ თქვენ მოვიგებთ დაწერილს წერილი იმის თაობაზე, რომ მისი სიკვდილის შემდეგ ეს ტერიტორია გადმოეცემა ბიზანტიის იმპერიას. თითქოს და იმ კონკრეტულ კრიზისულ მომენტში ეს მეფე, ასე ვთქვათ, არა ეს ბიზანტიის მოწინააღმდეგე სახელმწიფოს მეფე ცდილობდა, რომ აი ამი თავი დაეხცია მოსალოდნელი აგრესიისაგან და რა თქმა უნდა ასეთ რაღაც წერილებს წერდა. დარვინი ამ შემ აი აღმოსავლეთში რა სამეფოები ჩაიგდო ხელში ესე ბიზანტიამ. ტარონი, იმიერტაოს სამეფო, ვასპურაკანის სამეფო, ანისის სამეფო, ბიზანტიელებს სწორედ ასე ჩაიგდეს. საქართველოს სამეფო კარმა უარით გაისტუმრა ბიზანტიელი ელჩები. ამის საპასუხოდ იმპერატორმა სამხედრო რაზმები გამოაგზავნა და ძალის გამოყენებით შეეცადა ამ მიწების ხელში ჩაგდებას. ქართველმა მხედრობამ გიორგი პირველის სარდლობით ტერი დაამარცხა და ოლთისამდე სდია. ამ წარუმატებლობის შემდეგ ბასილი მეორემ სამხედრო კამპანია ამიერკავკასიაში დროებით შეაჩერა და მომავლისთვის გადადო. ამ დროს ბიზანტიას არ ეცალა საქართველოსთვის. იგი ბალკანეთის ნახევარკუნძულზე, ბულგარეთის სამეფოს წინააღმდეგ ომში იყო ჩაბმული. ორ ფრონტზე ბრძოლა კი სახიფათო იყო იმპერიისათვის. ბალკანეთში შექმნილი ვითარების შესახებ კარგად უწოდნენ საქართველოსიც და სამეფო კარი ცდილობდა ბიზანტია-ბულგარეთის ომი თავისი ინტერესებისათვის გამოეყენებინა. გიორგი პირველი შესანიშნავად გრძნობს, რომ ბიზანტიელებმა თუ ხელში ჩაიგდეს ის ეკონომიკური ზონა, როგორც არის კოლა, არტანდე, ჩავახეთამდე, ფაქტობრივად მათ მთელი სამხრეთ საქართველოს შუაზე გაყობა შეუძლია. ისინი იჭრებიან ესე თქვა ზოლად მთლიანად თითქმის თრიალეთამდე. ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად სამხრეთ საქართველოს ყველა სტრატეგიული იგივე გზები, პუნქტები გადადის ბიზანტიელთა ხელში და აი ეს იყო სწორედ ის, რის გამოც ფაქტობრივად გიორგი პირველმა დაიწყო ბრძოლა იმისათვის, რომ დაებრუნებინა დავით კურაპალატის სამფლობელოები. 1015-1018 წლებში გიორგი პირველმა მთლიანად დაიკავა იმიერტაო და ქვემო ბასიანის ტერიტორია. ქართველი მეომრების ზემო ბასიანის გარკვეულ ტერიტორიებსაც ფლობდნენ. გიორგი პირველის გამეფებისას მემატიანეს სიტყვით კახეთ-ჰერეთის ერისთავებს შეუპყრიათ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები და კვლავ დამოუკიდებლობა გამოუცხადებიათ.
რა თქმა უნდა, ამით გარკვეულწილად ფერხდებოდა წარმატებით დაწყებული ქვეყნის გაერთიანების პროცესი. მაგრამ კახეთ-ჰერეთის სამეფოს აღორძინება არნიშნავდა ამ სამეფოს სრულ დამოუკიდებლობას. ის აფხაზთა და ქართველთა მეფის მორჩილი და ყმად ნაფიცი უნდა ყოფილიყო. ამის დასტურია ის ფაქტი, რომ კახეთ-ჰერეთის სამეფო ყოველთვის გიორგი პირველის მომხრე კოალიციის აქტიური წევრი იყო. გიორგი პირველი არამარტო ცდილობდა ბიზანტიის განდევნას იმიერტაოსა და ბასიანიდან, არამედ აქტიურად ერეოდა ამიერკავკასიის სახელმწიფოთა საქმეებში. ქართული მატიანეებიდან ეს არ ჩანს, მაგრამ სომხური წყაროებიდან, ასევე არაბული წყაროდან აშკარად ჩანს, რომ გიორგის დიდი დიპლომატიური სამზადისი ჰქონია აი ამ ომის დაწყების წინ. მისი მოკავშირეები იყვნენ სომეხი ლიდერები. აღსანიშნავია, რომ სომეხი ავტორის, ძალიან სანდო ავტორის, არისტაკეს ლასტივერცის ცნობით, 1017 წელს გიორგი პირველმა წესრიგი დაამყარა სომხეთში, გარდაიცვალა მეფე, სომეხთა მეფე გაგიკ პირველი, დიდი მეფე, სომეხთა დიდი მეფე გაგიკ პირველი, ანიში გარდაიცვალა და ანისის მეფე გაგიკ პირველი და მის ვაჟებს შორის დაიწყო დავა ტახტისათვის. აი ამ შინაბრძოლაში ჩაერია გიორგი თავისი ჯარით და დაამყარა იქ ფაქტობრივად თავისი კონტროლი. გაამეფა იოანე სუმბატი, რომელიც მისი მოკავშირე გახდა შემდეგ ბიზანტიის წინააღმდეგ ომში და აი ამ მოკავშირეობის გამო ბიზანტიის კეისარმა ის დასაჯა და აიძულა დაეწერინებინა ანდერძი, რომლის მიხედვითაც იოანე სუმბატი სიკვდილის შემდეგ გადასცემდა თავის სამფლობელოს ბიზანტიის კეისარს, დაუტოვებდა თავის სამფლობელოს ბიზანტიის კეისარს. თუ ანის შირაკის სამეფოს საქმეებში გიორგი პირველი უშუალოდ ერეოდა, მეორე სომხურ სახელმწიფოსთან, ვასპურაკანის სამეფოსთან, მას ნათესაური კავშირი ჰქონდა. გიორგი პირველის მეუღლე, მარიამ დედოფალი, ვასპურაკანის მეფის, სერეკერიმ არწრუნის ასული იყო. ამ ქორწინებასაც გარკვეული პოლიტიკური სარჩული უნდა დებოდა. გიორგი პირველი აღმოსავლეთში ქმნიდა საკმაოდ დიდ ალიანს ბიზანტიის იმპერიის წინააღმდეგ. რადგან საქართველოს სამეფო კარმა კარგად იცოდა, რომ გადამწყვეტი ომი იმპერიასთან ჯერ კიდევ წინ იყო. სწორედ ამ პოლიტიკის გამოძახილი უნდა ყოფილიყო გიორგი პირველის კავშირი ეგვიპტის ატიმით ხალიფასთან, ალ-ჰაკიმთან. 1014 წელს, მას შემდეგ რაც გარდაიცვალა ბულგარეთის მეფე, ბიზანტიელებს ჰქონდათ უკვე შესანიშნავი შანსი იმისა, რომ დაეწყოთ სერიოზული, ასე ვთქვათ, სამზადისი ბულგარეთის უკვე სრული ოკუპაციაზე. და ფაქტობრივად ის განხორციელდა კიდევ 18 წელს, ფაქტობრივად დამთავრდა ბულგარეთის ოკუპირება. 19 წელს ბაღასი მეორე ბრუნდება კონსტანტინოპოლში, მას სხვათაშორის მან ჩამოიყვანა ძალიან დიდი ამალა ტყვეებისა, მათ შორის იყო ბულგარეთის მეფის სამეფო ოჯახის წევრები დიდებულებით და 19 წელს აი სოფიაში, მთავარ საკათედრო ტაძარში წირვაც აღავლინეს იმის ამ ბრძოლაში გამარჯვების ნიშნად. ამის შემდეგ ბასილი იწყებს სამზადის უკვე მეორე ცხელი წერტილს, ანუ აღმოსავლეთში პრობლემა, აღმოსავლეთში არსებული პრობლემის მოსაგვარებლად. აქ კიდე მთავარი ეს მისი მოწინააღმდეგე ამ შემთხვევაში გიორგი პირველია. დაახლოებით 21 წელს, 20-21 წლებში ეს არის პერიოდი და ის ამზადებს სწორედ აი ამ, ვთქვათ, ამ ბრძოლისათვის ემზადება. მთავარი მისი, რა თქმა უნდა, დარტყმა იყო სანამ ის აღმოსავლეთში წამოვიდოდა ეგვიპტის სულთანი ალ-ჰაკიმი. ეს ადამიანი ფაქტობრივად მეორე, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთში მეორე ფრონტს, ასე ვთქვათ, უხსნიდა ბიზანტიელებს. საქმე იმაშია, რომ მან შესანიშნავად იცოდა ის ურთიერთობა, რაც გიორგი პირველსა და ალ-ჰაკიმს შორის არსებობდა. გარკვეულ მიმოწერაც იყო. იყო მაგალითად იახი ანტიოქიელის ცნობით, იყო მცდელობა, რომ ეგვიპტის სულთანი გიორგი პირველს ჩაერთო ანტიბიზანტიურ კოალიციაში. და ფაქტობრივად ესეც მოხდა კიდეც. 1018 წელს, ქალაქ დრაჩის ალყის დროს, გარდაიცვალა ბულგარეთის მეფე ივანე ვლადისლავი. ეს იქცა მრავალი ბულგარელი დიდებულის კაპიტულაციის მიზეზად. ბულგარეთის პირველმა სახელმწიფომ თავისი 340 წლიანი არსებობა შეწყვიტა. 1019 წელს იმპერატორი კონსტანტინოპოლში დაბრუნდა. ამიერიდან ბასილი მეორემ აღმოსავლური პოლიტიკისთვის მოიცალა. იმპერატორმა პირველად ალ-ჰაკიმის მოშორება გადაწყვიტა. უკვე ბასილი, რომ წამოსულიყო რა, წამოსვლამდე, გიორგი პირველის წინააღმდეგ წამოსვლამდე, ერთნაირად ცდილობს, რომ რამენად ალ-ჰაკიმი გაანეიტროს.
სხვა შემთხვევაში შესაძლებელია ზურგიდან დაარტყან ეგვიპტის სულთანმა ზურგიდან დაარტყან ბიზანტიის მთავარ არმიას და ფაქტობრივად ქართველებმა და აი ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ალყაშიც მოაქციონ ანუ გარკვეულად მოხდა ესე თქვა იზოლირება ამ ხელა არმიისა. ამიტომ პირველი ნაბიჯები რაც გადადგა ბასილ მეორემ ეს არის რომ ალხაქიმი გაანეიტრალა. ერთ შვენიერ დღეს ეს სანადიროდ გასული ალხაქიმი დაიკარგა ამ ადამიანში საკუთი არავინ არ იცოდა. როგორცაც არის ვარაუდი ბიზანტიის ისტორიის სპეციალისტების ვარაუდიც და ალხაქიმი ფაქტობრივად გააქრეს. ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეულმა ჯგუფებმა იმ დროსაც არსებობდა ეს ყველი სადაზვერო ჯგუფები და როგორცაც რაღაც გარკვეულწილად ეს ადამიანი გააქრეს მიგზანებმა, მკვლელებმა. ალხაქიმის მოშორების შემდეგ ვასილი მეორემ საქართველოს წინააღმდეგ ლაშქრობისთვის მოიცალა. იმპერატორმა ლაშქრობისთვის საჭირო სურსათი, ფურაჟი და იარაღი ანტიოქიაში გაგზავნა. ყველას ეგონა, რომ ბიზანტიელები სალაშქროდ სირიაში მიდიოდნენ. სინამდვილეში კი ყველაფერი იმისთვის კეთდებოდა, რომ გიორგი პირველის ყურადღება მოედუნებინათ. უეცრად 1021 წელს ვასილი მეორემ ჯარები გზიდან შემოადრიალა და საქართველოსკენ გამოილაშქრა. როგორც ჩანს, გიორგი პირველი მიხვდა ბიზანტიელთა ჩანაფიქრს და მტერს მომზადებული დახვდა. ქართველთა ლაშქარი ბასიანში დაბანაკდა. ბიზანტიელთა და ქართველთა ჯარები რამდენიმე დღის განმავლობაში ერთმანეთის პირისპირ იდგნენ, მაგრამ შებრძოლება ვერ გაბედეს. გიორგი პირველმა თავი აარი და ბასიანის ველზე ვასილი მეორის ჯართან შეგმას და უკან დაიხია. იმპერიის სამხედრო ნაწილები ქართველებს დაედევნენ. მეფე გიორგიმ ტრის მოძრაობისთვის ხელი რომ შეეშალა, ოლთისი გადაწვა. კოლა არტანის საზღვარზე არის იყო ესეთი სოფელი შირიმნი, სადაც ქართული ლაშქრის უკანამავალი ამ შემთხვევაში და არიერგარდი და ბიზანტიული არმიის ავანგარდი ერთმანეთს შეეჯახა. ეხლა ეს თვითონ ეს რაღაცა ხშირად ხდება ხოლმე თქვა ჯარის უკან დახევის დროს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ეს შეჯახება საკმაოდ დიდ ბრძოლაში გადაიზარდა. გადაიზარდა, რომ ქართველები იძულებული გახდნენ უკან შემოტრიალებულიყო, მათ შორის თავში მიმავალი გიორგი პირველიც. და ერთმანეთ ეს ლაშქარი შემოტრიალდა და მივიდა ბრძოლის ადგილზეც გიორგი ქართველთა ლაშქარი და დაახალა იქ სერიოზული ბრძოლაა, როგორც თქვენ გაჩაღებული. ამასობაში თვითონ ყოველ წუთს მომავალი ბიზანტეთა ასე ვთქვათ არმია ახალ-ახალი ძალებით ასე ვთქვათ ამატებს ახალ-ახალ ძალებს ბრძოლის ველზე. ბოლო მომენტშიო ვასილიო გაქცევას აპირებდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, მაგრამ გარკვეულმა ნაწილებმა, სამხედრო ნაწილებმა, ქართველთა სამხედრო ნაწილებმა ზურგი აჩვენეს და გამოიქცნენ. ნუ ეფიციტულებული ხო გიორგი პირველი უკან დახევა ასე ვთქვათ ებრძანა. ეს ბრძოლა იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ აი ესეთ თელი ასე ვთქვათ ძალებით იყო ქართველები ჩართული, მაგალითად კლეგარის ერისთავი ამ უშუალოდ აღარ იყვნენ ამ დროს კლეგარის ასე ვთქვათ ასეთი გამგებლები როგორც მე იყვნენ, იგივე რატი ლიპარტიზე, იგივე ერისთავი ხურსი ამ ბრძოლაში დაიღუპნენ. ამან გააქტიურა მტერი. დაედევნენ ქართველებს. კოლა არტა ან ჯავახეთზე გადმოიარეს და გაანადგურეს ეს მხარე. ხოლო შემდეგ თრიალეთში შეიჭრნენ. გიორგი პირველმა მოიშველია კახეთისა და ჰერეთის ძალები და ბრძოლის განახლება გადაწყვიტა. ზამთრის მოახლოებისა და როგორც ჩანს ქართველთა ჯარის გაძლიერების გამო ბიზანტიის მბრძანებელმა ბრძოლა აღარ გააგრძელა და უკან გაბრუნდა. კუალატ უბოროტეს ადრე შურის გებით მოაოხრა ქუეყანანი და გამოსაზამთრებლად ტრაპიზონში დაბანაკდა. და ტრაპიზონში ჩასული ვასილ მეორე უკეთდილობდა ზღვით შესულიყო დასავლეთ საქართველოში. ასე გეგმა ჰქონდა არის წყაროებში ცნობა ბიზანტიურ წყაროებში. თუმცა ეს ვერ განახორციელა, ვინაიდან ამისათვის იყო საჭირო რამდენიმე ასეულობით გემი და ამის ხა ორგანიზება და ამის ასე დაორგანიზება მოყეხაში შეუძლებელი იყო. თუმცა გარკვეულად ეს სტრატეგიული ჩანაფიქრი არსებობდა. ზურგიდან დაარტყავდა გიორგი პირველს ბიზანტიის იმპერატორი. სულ ტრაპიზონში მოხდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, აქ ჩამოვიდა კათოლიკოსი პეტრე ანისის მეფის ხონხანე სუმბატის ასე ვთქვათ ელჩობა, სომხეთის კათოლიკოსი, რომელმაც ხონხანე სუმბატის ერლი ჩამოუტანა ბასილ მეორეს. მე მინდა ვთქვა, რომ ხონხანე სუმბატი ისევე გიორგი პირველის სიმამრი
სენეხერი მარცვალი შედიოდნენ იმ კოალიციაში, რომელიც კოალიციას გიორგიმ შექმნა აღმოსავლეთში ბიზანტიელთა წინააღმდეგ. და ფაქტობრივად გიორგის დამარცხების შემდეგ, შირიმთან დამარცხების შემდეგ ეს კოალიცია დაიშალა. სამხედრო კამპანია 1022 წელსაც გაგრძელდა. ბოლოს გიორგი პირველი იძულებული გახდა ბიზანტიასთან დაზავებულიყო. ზავის პირობების მიხედვით ქართველები უარს ამბობდნენ დავით კურაპალატის სამფლობელოებზე და კონსტანტინოპოლში მძევლად ტახტის მცირეწლოვან მემკვიდრეს ბაგრატ უფლისწულს აგზავნიდნენ. ბასილი მეორესთან წარუმატებელი ომის მიუხედავად გიორგი პირველს არ შეუწყვეტია ბიზანტიის წინააღმდეგ ბრძოლა. საქართველოს მეფე შეეცადა ამ დაპირისპირებაში ჩრდილო კავკასიელების ჩაბმას. დაახლოებით 1026 წლისათვის გიორგი გაეყარა პირველ ცოლს, მარიამ დედოფალს და ოსთა მეფის ასულ ალდეზე დაქორწინდა. ძალიან საინტერესო ფაქტი გვაქვს კიდევ გიორგი პირველთან დაკავშირებით და მის ბრძოლასთან დაკავშირებით, ბიზანტიასთან მის ბრძოლას უკავშირდება ეს. ეს არის სავარაუდო დინასტიური ქორწინება გიორგი პირველისა ოსთა მეფის ასულზე. ოსთა მეფის ასულზე ეს მეორე ცოლად არის ქართულ მატიანეში დაფიქსირებული. ესე იგი, ეს არის სკანდალური ინფორმაცია ქართული მატიანის, სკანდალური ინფორმაცია, იმიტომ რომ გიორგი პირველს თურმე ჰყავდა მეორე ცოლი და მეორე ცოლთან ჰყავდა მას უფლისწული დემეტრე, რომელიც შემდეგ მის და მემკვიდრეს, ტახტის მემკვიდრეს და მეფეს ბაგრატ მეოთხეს მისი ნახევარძმა დაუპირისპირდება და დიდ პრობლემებს შეუქმნის, ასე ვთქვათ, 30-იან 40-იან წლებში საქართველოს სამეფო კარს და მართველ ბაგრატ მეოთხეს დიდ პრობლემებს შეუქმნის ბიზანტიის იმპერიასთან ერთად შეხვედრაში. გიორგი პირველი ცდილობდა ახალი ანტიბიზანტიური კოალიციის ფორმირებას, მაგრამ მისი ნაადრევი სიკვდილის გამო ეს ვერ მოხერხდა. გარდაცვალებამდე მცირე ხნით ადრე გიორგი განძაზე გაილაშქრა, მაგრამ უშედეგოდ. მთელი მისი მეფობა, აი ამ გიორგი პირველის მეფობა სწორედ არის, ესე იგი, ბრძოლა ქას, ახლა შემდგარი ერთიანი ქართული სახელმწიფოს საგარეო პოლიტიკური სუვერენიტეტის, სრული სუვერენიტეტის მოსაპოვებლად. მას არ აინტერესებს კურაპალატობა. ამიგე ისევე როგორც მოგვიანებით დავით კურაპალა, დავით დაღმაშენებელი უარს იტყვის ბიზანტიის კეისრის ტიტულებზე, ბიზანტიის საიმპერატორო კარის ტიტულებზე. ეს არის სუვერენიტეტის, ასე ვთქვათ, გამოვლენის საშუალება, მექანიზმი და ესე იგი, გიორგი პირველი იყო პირველი აი ქართველ მეფეთა შორის, ადრე ბაგრატიონთა დინასტია გატაცებული იყო და დაინტერესებული იყო ბიზანტიური ტიტულებით, იმიტომ რომ ეს ბიზანტიური ტიტულები ერთგვარ ავტორიტეტს მატებდა ბაგრატიონ მეფეებს შიდა პოლიტიკურ პროცესებში და მას გარკვეული საერთაშორისო არენაზეც გარკვეული დატვირთვა ჰქონდა. თუმცა ეს იყო გამოხატულება იმის, რომ ის ქართული პოლიტიკური სამყარო, სადაც იყვნენ კურაპალატები, მაგისტროსები და ასე შემდეგ, ეს იყო ბიზანტიის ერთგვარი თანამეგობრობის წევრი ქვეყანა. გამიგეთ? აი ეს და აი აქედან თავის დაძრენა უნდა გიორგი პირველს. იმიტომ აა გიორგი პირველი ძალიან საინტერესო პოლიტიკური მოღვაწე. მას უნდა გაიჭრა საერთაშორისო არენაზე როგორც დამოუკიდებელმა პოლიტიკურმა ლიდერმა. გიორგი პირველი 1027 წლის 16 აგვისტოს თრიალეთში გარდაიცვალა. დაკრძალეს ქუთაისში, ბაგრატის ტაძარში.